მადლობა, რომ ჩამოხვედი და ძალიან კარგი საქმე გააკეთე. ყოველთვის ეცადე, ერთია როგორც ფეხბურთელი ისე უყვარდეთ ხალხს. მეორე როგორც ადამიანი. მთავარი ადამიანობა. ფეხბურთელი ეს ყველა დაამახსოვრდები გინდა თუ არა იმ გოლით, მაგრამ ეს ადამიანურად დაამახსოვრდები ყველას, ეს უკვე მნიშვნელოვანია და დღეს ზუსტად შენ ადამიანობა გამოიჩინე. შენ დღეს არ იყავი ფეხბურთელი. შენ არ იყავი დღეს ბომბარდირი, შენ იყავი დღეს ადამიანი. ის რომელსაც იმსახურებს პატივიცემას და სიყვარულს. ამ შემოსული თანხით რამდენ გაჭირებულ ადამიანს დავეხმარებით და აი ეს ყოველთვის ტრადიციად ვაქციოთ წელიწადში ერთხელ ყოველთვის გავაკეთოთ. სანამ მე ვიქნები ცოცხალი, ყოველთვის დაგიდგები გვერდში და ვაქციოთ ეს ტრადიცია. მე დღევანდელი დღე შენ არ ვიყურებ როგორც ბომბარდირს. მე დღეს ვიყურებ როგორც ჩემი საყვარელი გიორგი. და აი ამ ხალხმა ეს იგრძნო. და ეს შენ გაწყვება, მათი დალოცვა გაწყვება და ამოგადგება. ესეთი რაღაც არასოდეს არ დაკარგო, მწვერვალებს რომ მიაღწიე მაინც. ადამიანობაზე უკეთესი. ფეხბურთი ხო არ და ზედ შეიძლება ყველა დაავიწყე, მაგრამ ადამიანურად არასოდეს არ დაავიწყები, რომ ეს ესეთი კაცი იყო. და მე მინდა რომ სულ ესეთი უბრალოდ დარჩე და საყვარელი დარჩე. მადლობა დღევანდელი დღისათვის, იმ დაღლისათვის. სტადიონზე მეტი დაიხარე, მაგრამ ღირს ეს იმათ. იმიტომ რომ ადამიანების სიყვარულა დღეს და მერე იმ გაჭირებულ ადამიანზე ფიქრი დღის, რომ სიკეთე გააკეთე.